ეროვნული უმცირესობების შესაძლებლობის ინტეგრაცია. სამეთვალყურო საბჭოს კანდიდატი, არასრულწლოვანზე თავდასხმა და წამება აზერბაიჯანელი მოქალაქის მხრიდან. ამ თემით პრესკონფერენცია გამართა აზერბაიჯანელთა ეროვნული კონგრესის თავმჯდომარემ ალი ბაბაევმა. მისი განცხადებით აზერბაიჯანელებს სურთ მშვიდობიანი პოლიტიკა საქართველოსთან, ასევე მეზობელ სახელმწიფოებთან და გმობენ ყოველგვარ ძალადობას. შეხვედრა კვირას პრესკლუბში გაიმართა. ადამიანი ფიზიკურად რო უსწორდება, ეს არის უკვე დანაშაული. ამიტომ მე მაშინვე განვაცხადე Facebook-ის ჩემი გვერდზე დავდე, რომ უნდა დაისაჯოს სასტიკად ესეთი დამნაშავეები, ვინც გინდა იყოს. არ აქვს მნიშვნელობა, ის აზერბაიჯანელი იქნება თუ სხვა ქვეყნის მოქალაქე იქნება თუ საქართველოს მოქალაქე იქნება.